მთავარი პრობლემა რაც აქვს ჩვენ ამ პროექტს გვაქვს ვინც ეს ფაშის ქვეყ მიიღო ანუ მერაბიშვილი არის ერთი და საგანგებო ხაზგასაც ეს არის ადამიანი ვინც ის ორი გვამი არა მარტო მოთხოვნილი არამედ რეალური ვინც ის დანაშაულებები რეალობაში ჩაედინა თანა არ აღიარებს დანაშაულებს ზუსტად იცის მაგრამ ყველასთვის ვინც აი ჩვენ მოპირდაპირე მხარეს გას როგორც პოლიტიკური ოპონენტი ეს ჩვეულებრივი ამბავია ეს დანაშაული არა ორი გვამიც უნდა გქონდეს გერგულიანიც უნდა გყავდეს და ყველა ადამიანი ვინც არ დაგემორჩილება სისხლი უნდა ზღვაროს ყველა და იმ ოჯახებს უნდა გადაიაროს ამას განა არ აღიარებს ვინ ან მათ ჯგუფში ან საერთაშორისო დონეზე ან ჩვენ საზოგადოებაში ფაქტია რომ ადამიანი ამით ცხოვრობს ტაქტიკა სტრატეგია ერთ-ერთი მთავარი ყოველთვის იყო მათი ეს ადამიანის დათქორნა და სიცოცხლის დათქმა ეს მიაჩნია სწორად. ამაზე ელაპარაკა ვანო მერაბიშვილმა რომ გამოვიდა. დამხობა, კი გასაგებია და არ ვიცი გამოძიების სამართლებრივ იმას ვერ მეუღენებს სიტყვა დამხობას. მაგრამ ზოგადად დავინახოთ ვისთან არ გვაქვს საქმე. დამხობა ყველაზე ბილი გამოთქმაა იმ გამო იმ საქციელს თუ შევატარებთ რისთვისაც მან მოეხადა სანჯი. და რაც არ მიაჩნია დანაშაულს მართლა მართლაც უკვე დაუფლებათ ტელევიზორში და რა რესურსია როგორ ფიქრობთ კი მატრასობის კარიც გაუყო და წლის ბოლოს და განაცხადებს მე ვიზიარებ იმას სასურ 7 წელი მან კითხვა 9 წელი მაგრამ 7 წელი როდესაც სახეში გაატარა შეიძლება რაღაც კონზე არისო და ის აგრესია რომელიც ჰქონდა შიგნით დაბუდებული დამოამთხია უცებ ისე რომ ვერც დაფარს დაფიქრდე რაშია სახელმწიფო სულ ხმა არ მოეყო განა არ ვიცით რომ დამნაშავეა და რეალურად განა არ ვიცით რომ ეს დამნაშავეს გამიაჩნია კი პატროსოვის კარდეს გაგება კი დამხობა და კი და სისხლის დავა ანუ მერაბიშვილს თავის ასფალეში და თავის გუნდში ხედავს დღეს ოპოზიცია. მე სამხედავ და მე ვხედავ ანუ მერაბიშვილს როგორც დამნაშავეს. სამხედავ მნიშვნელობა არ აქვს. მან დანაშაული ჩაიგდა და მონანიების ნაცვლად აგერ დიდ კონფლიქტს აწესებს. აიქო სამიცით რა როგორც პოლიტიკოსი სამწუხაროდ ჩვენ მოპირდაპირე მხარეს განა პოლიტიკოსები რომ სულდან შეავლის ჩადენა არ უნდა საკმაოდ მე და საბოლოო ნამუშევრობა მთავარი საკითხია როგორ